უწმინდესისა და უნიტარესის ლოცვა კურთხევით მრავლს ქადაგებით მიმართა საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტმა დანიელმა. სახელითა, მამისათა და ძისათა და სულისაწმიდისათა, ჩვენთან არს მერთ. ქრისტეს მიერ საყვარელნო, ძმანო და დანო, დღეს ჩვენ მოვისმინეთ სახარება, სადაც მოთხრობილი იყო იგავი, რომელსაც ეწოდება იგავი ბოროტ მევენახეებზე. ერთმა კაცმა, ასე გვიყვება იგავს მაცხოვარი, დაასხა ვენახი და ზღუდე შემოავლო მას, აღაშენა გოდოლი, საწნახელი და დაუდგინა ვენახს მოქმედნი, მუშაკნი, რომელთაც თავის დროზე უნდა მიეღოთ კეთილი ნაყოფი ვენახისაგან და პატრონისათვის ეს ნაყოფი უნდა მიეცათ, რისთვისაც მათ რასაკვირველია ასევე ექნებოდათ თავისი გასამსჯელო. გავიდა ხანი, ვენახმა გამოიღო ნაყოფი და პატრონმა წარაგზავნა თავისი წარმომადგენლები, რომ ვენახის მოქმედთა მისთვის ვენახის ნაყოფი გაეგზავნათ. მაგრამ ვენახის მოქმედებმა, ვინც მუშაკობდნენ ვენახში, გადაწყვიტეს, რომ ეს ვენახის ნაყოფი მიეთვისებინათ და ვენახის პატრონის წარმომადგენლები განდევნეს. კიდევ გააგზავნა პატრონმა თავისი წარმომადგენლები, ზოგს ქვები დაკრიბეს, ზოგი სასტიკად გვემეს და ზოგნიც მოსწყვიდნეს, ანუ მოკლეს. მაშინ შეწუხდა ვენახის პატრონი ვენახის მუშაკების ასეთი ბოროტი მოქმედების გამო და წარაგზავნა ძეთვისი საყვარელი. იფიქრა, რომ იქნებ გონს მოვიდნენ და როცა ჩემ ძეს დაინახავენ, მიხვდებიან და გაახსენებათ, ვინ არის პატრონი და ამ ბოროტებას აღარ ჩაიდენენო. და როდესაც ვენახის მუშაკებმა იხილეს პატრონის ძე, მათ თქვეს: ეს არის ძე ჩვენი პატრონისა, თუ ჩვენ ამას მოუკლავთ, ვერავინაც ვეღარ მოკითხავს პასუხს, ჩვენ დაგრჩება ვენახიო. და გაიყვანეს ვენახისაგან მოშორებით და მოკლეს ვენახის პატრონის ძე. და მაშინ აღშფოთდა პატრონი ვენახისა და თქვა, რომ როდესაც მივალ, რა იქნება ჩემი სამსჯავრო, დასაკვირველია ის, რომ ბოროტ მევენახეებს სასტიკად დასჯიან, ხოლო ვენახს გადასცემენ სხვა ვენახის მოქმედთა. აი ასეთია ეს დღევანდელი იგავი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ. და მასში არის ძალიან დიდი საღვთისმეტყველო შინაარსი. ფაქტიურად ეს არის ისტორია, შეიძლება ითქვას, კაცობრიობისა. ვენახის პატრონი არის თვითუფალი, ხოლო ვენახი, რომელიც მან დაასხა,
ეს არის მის მიერ შექმნილი ადამიანთა საზოგადოება, ხალხი. მუშაკნი ვენახისანი არიან ღვთისგან დადგენილი სულიერი მოძღვარნი, მსახურნი ღვთისა, რომელთა ვალიც არის დაეხმარონ ადამიანებს, რომ მათ გამოიღონ კეთილი ნაყოფი, ნაყოფი ღვთის და მოყვასის სიყვარულისა, ნაყოფი სათნოებისა. და როდესაც დადგება ჟამი, ეს ნაყოფი, ღვთის სათნო ნაყოფი, წარადგინონ უფლის წინაშე. ხოლო წარმომადგენლები, რომელთაც აგზავნი და სახლის ვენახის პატრონი, ეს არიან წინასწარმეტყველნი, რომელთაც უფალი აგზავნიდა და შეაგონებდა ღვთისმსახურთ, რომ მათ ეს ნაყოფი უნდა მიეცათ ღვთისათვის და არა საკუთარი პირადი კეთილდღეობისათვის გამოეყენებინათ თავისი მდგომარეობა. სამწუხაროდ, როგორც ჩვენ ვიცით ძველი აღთქმიდან, ეს რჩეული ერი, რომელიც ღმერთმა დაადგინა თავის მსახურად, იყო ებრაელი ერი. და მათი წინამძღოლები, ღვთისმსახურნი, იმაზე კი არ ზრუნავდნენ, რომ მათ თავისი სულიერი ნაყოფი გამოეღო და უფალი ედიდებინათ, არამედ ზრუნავდნენ იმისთვის, რომ თავისი პირადი კეთილდღეობისათვის ეზრუნათ. და ეს ვენახი და მისი ნაყოფი თავის საკეთილდღეოდ მოეხმარათ. ისინი არ ზრუნავდნენ ღვთის სათნო ნაყოფის გამოსაღებად. და როცა წინასწარმეტყველნი მოდიოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ რატომ არ არის ნაყოფი, იმისთვის, რომ ხალხს ეს ღვთისმსახურნი არ უარეყო, არ გაეძევებინა, ცდილობდნენ, რომ ჩაეხშოთ ღვთის წარმომადგენლების, წინასწარმეტყველების ხმა იმისათვის, რომ თავისი მდგომარეობა შეინარჩუნებინათ და მათ დევნიდნენ და ხშირად ასევე ფიზიკურად ანადგურებდნენ, ანუ კლავდნენ. და ბოლოს, როდესაც დადგა ჟამი აფსებისა, უფალმა მოავლინა ძე თვისი მხოლოდ ჩობილი. ეს იყო წმინდა სამების მეორე წევრი, ძე ღვთისა, იესო ქრისტე, უფალი ჩვენი. მოვიდა იგი და მოუწოდებდა როგორც ხალხს, ასევე მათ მსახურებს, რომ სინანულით კვლავ უფლის სადიდებლად თავისი ცხოვრება წარემართათ და რაც მანამდე ცოდვა ჰქონდათ ჩადენილი, მოენანიებინათ. მაგრამ სამწუხაროდ მათ სრულიად დაუბნელდა დგონება და ღვთის ძე გამოაცხადეს თავად შფოთის შემონტანა, თვით მარქვიად, რომელიც ხალხს დაღუპვისაკენ მიუძღოდა. ასე შერაცხეს მათ იესო ქრისტე და, როგორც თქვენ კარგად იცით, იგი ჯვარზე გააკრეს და თან ხალხსაც არწმუნებდნენ, რომ ეს არის საშიში მეტად ერისათვის ადამიანი და ხალხს ათქმევინეს, ჯვარს აცუეგე. და ბოლოს, როდესაც მაცხოვარმა დაამთავრა ეს იგავი, კიდევ ერთხელ ამით შეაგონა არა ჭეშმარიტ მსახურებს, რომ დადგება ჟამი და თუ ისინი არ შეინანებენ, მოვა ვენახის პატრონი, ანუ უფალი,
და ყველა დანაშაულს თავისას მიაგებს. ხოლო ვენახს, ანუ თავის სამწყსოს ჩააბარებს კეთილ მევენახეებს. და ასეც მოხდა, როდესაც ებრაელმა ღვთისმსახურებმა და ხალხის მნიშვნელოვანმა ნაწილმა ვერ გულისხმა ჭეშმარიტება, მათ დაკარგეს ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემის უნარი და ეს სამწყსო და ეს წემსობის მადლი გადაეცა ახალებს. ეს ახალი ერი არის ქრისტეს მიმდევარი ერი. განურჩევლად ეროვნებისა ყველა მართლმადიდებელი არის ახალი ერი, რომელსაც უფალმა ჩააბარა თავისი სამწყსო. დაიჩვენ ამ იგავიდან თავარი დასკვნა ის უნდა გამოვიტანოთ, რომ ადამიანი შექმნილია იმისთვის, რომ გამოიღოს კეთილი ნაყოფი სათნოებისა და მიუძღვნას უფალს. თუ ადამიანი ცდილობს სიცოცხლე, რომელიც ღმერთმა მას უბოძა, გამოიყენოს პირადი ამა სოფლის კეთილ დღეობისათვის, ამ ქვეყნიური ტკბობისათვის და სხვადასხვა ცოდების დაკმაყოფილებისათვის, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი ღვთისაგან ბოძებულ სიმდიდრეს არასწორად იყენებს და იგი განაბნევს იმ მადლს. და ვინაიდან იგი არასწორად ცხოვრობს, ყველა ვინც მოუწოდებს სიკეთისაკენ, იგი მას უპირისპირდება და ებრძვის. და ხდება ბოროტის მსახური, როგორც ბოროტი ვენახის მოქმედი. აი აქედან იღებს სათავეს ბოროტება, შუღლი, მტრობა. და აი ჩვენი ვალია, რომ გვახსოვდეს, რომ ეს ცხოვრება, მიწიერი ცხოვრება, ყოველი ადამიანის სიცოცხლე, ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება იმისთვის, რომ ადამიანმა გამოიღოს ნაყოფი სათნოებისა და ამ სათნოებით, ამ ნაყოფით წარსდგეს უფლის წინაშე და დაიმსახუროს უფალთან მარადიული ნეტარი ცხოვრება, ანუ სასუფეველი ცათა. მიწიერი ცხოვრება არის საშუალება ზეციური ცხოვრების დამკვიდრებისა. და არ შეიძლება საშუალება გახდეს მიზანი. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დედამიწაზე კი არ უნდა დამკვიდრდეს სამოთხე, არამედ დედამიწა არის საშუალება სამოთხეში დამკვიდრებისათვის. ეს არის საშუალება, ეს არის დრო მოცემული. ამიტომ, როგორც სახარებაში წერია, ჩვენ უნდა გამდიდრდებოდეთ არა ამასოფლიურად. სიმდიდრე არ არის ბოროტება, თუ ღმერთი აძლევს, მაგრამ სიმდიდრე არ არის მიზანი. სიმდიდრე არის პასუხისგებლობა, არის ჯვარი, რომელიც რაც მეტი სიმდიდრე გაქვს, შეიძლება არა მარტო მატერიალური, შეიძლება სულიერი სიმდიდრე ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები, მაგრამ ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება. თუ ადამიანი სულიერ თუ მატერიალურ სიმდიდრეს თავისი პირადი კეთილდღეობისთვის იყენებს, ის ფლანგავს ამ სიმდიდრეს. მან უნდა გამოიყენოს ეს სიკეთის კეთებაში, ადამიანთა მსახურებაში, და ღმერთი მას ყოველივეს მიანიჭებს და არ მოაკლებს. თავარია გამდიდრება სულიერად, სათნოებებით გამდიდრება. სამწუხაროდ, ჩვენ გამოვიარეთ ჟამი, როდესაც იდევნებოდა საქართველოში სარწმუნოება, და რასაკვირველია, ადამიანებს ძალიან უჭირდათ ღმერთთან ახლოს ყოფნა, ცდილობდა ჩვენი ერი, მაგრამ ეს ყოფნა ღმერთთან იყო ძალიან ზედაპირული, ხშირად აღრეული იყო სარწმუნოება არაჭეშმარით სხვადასხვა სწავლებებთან. და ამიტომ დღეს ჩვენი ერი ძალიან დაცილებულია სულიერებას. და აი ღვთის დიდი წყალობით ჩვენ ხედავთ, როგორ უყვარს ღმერთს ერი ქართველთა
და როგორ უბრუნებს მას რწმენას. დაგვიდგინა წემსი კეთილი ჩვენი უწმინდესი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ უფსკრულიდან ამოყავს ჩვენი ერი და დიდების წვერვალზე მიყავს. ამიტომ დავინახოთ ეს სასწაული, მადლობა შევწიროთ ღმერთს ამ დიდი წყალობისათვის და განვეშოროთ ძველი წესი ცხოვრებას. ძველი ადამიანი ჩვენში უნდა შეიცვალოს ახალი ადამიანით და ამას მოიტანს მხოლოდ სიყვარული ღვთისა და მოყვასისა. ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა, რომელიც არის მფარველი ჩვენი ერისა, მოგვანიჭოს ძალა ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრებისა. სადიდებელად ღვთისა, განსამტკიცებლად ჩვენი ეკლესიისა, დედა ეკლესიისა, ჩვენი ერისა და საცხოვრებელად სულთა ჩვენთა. ამინ.